ჩიხლაძე იმყოფება ჩემთან ერთად სტუდიაში, სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი. ბატონ სერგო, მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ საუბრობდით სანამ ამ რეგულაციებს ნახავდით და შეზღუდვებს, რასაც წერტილოვნად მოიხსენიებდნენ და ჩვენ ნახეთ, რომ ფაქტობრივად სრულმასშტაბიან ლოკდაუნთან გვაქვს საქმე, იმასთან დაკავშირებით, რამდენად რეალურად განტვირთავდა ეს ყველაფერი სამედიცინო სექტორის წინაშე არსებულ ვითარებას. ახლა როგორ ფიქრობთ, როცა მოისმინეთ თქვენ ეს ყველაფერი, დაეხმარება თუ არა COVID პანდემიასთან ბრძოლას ეს შეზღუდვები? საერთოდ აი თქვენთანაც ვისაუბრეთ სალომე, რომ ნებისმიერ ლოკდაუნ შეზღუდვას ხო თავისთავად ყველა ჯერდებით და თანხმდებით, რომ ეს ლოკდაუნი მოიტანს ძალიან დიდ ეკონომიკურ დანახარჯებს, ხომ? რომ გაღარიბდება კიდევ მეტი ადამიანი, დაიკარგება მეტი სამუშაო ადგილი, ეკონომიკა ფაქტიურად ჩამოიშლება. ის პაკეტი და ეს პრაქტიკული ფრაზები, რაც ახლა კაბატონის კიტიშვილისგან მოვისმინეთ, ეს ჩვენ არაერთხელ გვინახავს, მარტშიც მოვისმინეთ, აპრილში, მაგრამ ბევრი ბიზნესი გაკოტრდა და ინგრა და ერთვეში მინუს 17% იყო საქართველოს ეკონომიკა. ხო, მაშინ მიღებული ზიანი ბიზნესის იმდენად დიდ ტვირთად მოყვება. დღემდე ეს ის რომ დაეზოგა ხელისუფლებას, როცა მართლა უფრო მკაცრი შეზღუდვების საჭიროება იყო, ალბათ ბევრი ბიზნესი უფრო მომზადებული იყო. კი, რა თქმა უნდა, და ბევრი ბიზნესი უბრალოდ გაკოტრდა, დღეს აღარ არსებობს. კიდევ სამწუხაროდ ბევრი გაკოტრდება. და აი ამას, ხო, ამაზე მთავრობას თანხდება და ეხა ვერ იტყვის, რომ ასე არ იქნება, ყველანი ვამბობთ. აი ამას რატომ ვაკეთებთ? აი ამ სხვერპზე რატომ მივდივართ, რომ ანუ მეორე რა არის, ხო, რომ როგორღაც თანდათ სისტემა გამტვირთოთ, ხო, რაღაცეები უკეთესად მოვამზადოთ და აი ეს რაღაცა რა არის, რასაც აკეთებენ. აი გუშინაც თქვი დღესეც და არაერთხელ ვიმეორებ ეს დღეები, რომ გუშინ წარმოგიდგინეს ჩაკეტვის, ჩარაზვის, ეკონომიკის ჩამოქცევის ორთვიანი გეგმა გაწერილი ვადებში, მაგრამ საპირწონეთ არაფერი წარმოუდგენია მთავრობას აი ამ ორთვეში, ხო, ამ 9 კვირაში, ხო, 21 იანვრამდე. რას ვაკეთებთ? ანუ რას ვაკეთებთ ჯანდაცვის სექტორში, ხო? მაგალითად, რას ვაკეთებთ? როგორ გავზარდოთ ან გავაუმჯობესოთ ტესტირება, დიაგნოსტიკა, პაციენტთან აკადების მართვა, როგორი ალგორითმი შემოგვაქვს, ხო? რას ვაკეთებთ 112-ზე, ასტრაფოზე, ოჯახის ექიმთან მიმართებაში? პროგრამული უზრუნველყოფები ყველაფერი ამისი, ხო, მართვის. ხო, შეიძლება ასეთი გეგმა გამჭვირვალეთ ჩვენ არც ერთ ეტაპზე. არც ერთ ეტაპზე. არ ვინახავს, მივხვდათ იმისა, რომ ძალიან ბევრი სპეციალისტია ქვეყანაში, ვინც მზად არის, რომ უფრო მეცად გეკითხოთ, სალომე, არა თუ გვიმსჯელია ამ გამოსავალი იპოვოს. არა თუ გვიმსჯელია, ახლა მე მარტო მონაწილეობა რაშიც მიმიღია 10-მდე სხვადასხვა დეტალურად გაწერილი გეგმა აქვს თავრობას გადაგზავნილი და ყველაფერზე ნათქვამი აქვს, რომ კი, კარგია, გავითვალისწინეთ. არ გამოუყენებია, ხო? პოლიტიკურმა პარტიებმა ცალკე გაუგზავნეთ მარტ-აპრილიდან, ჩვენ მაგალითად სტრატეგია აღმაშენებელმა პირველებმა გაუგზავნეთ აი ტესტირება, დიაგნოსტიკის მერე საზღვრის გახსნის და ასე შემდეგ, რომელიც დღესაც აქტუალურია. სხვა პარტიებმაც გაუგზავნეს. მე ჩვენ ჯანდაცვის სპეციალისტებმა ცალკე ზეპარტიული პლატფორმების შევქმნით და მარტო აი ამ პლატფორმით USAID-ის მედიაციით მოხდა ეს და ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხუთი სხვადასხვა დეტალურად გაწერილი. აქედან რა მეგაითვალისწინებთ? არაფერი, არა, აი მაგას ვამბობ. რატომ? ანუ არც კომუნიკაცია ყოფილა, არაფერზე არ. კომუნიკაცია იყო რამდენიმე არაფორმალური, ესე ვთქვათ, შეხვედრა, რასაც რა თქმა უნდა თქვეს, რომ კი, მშვენიერია, კარგია, გავითვალისწინებთ, დიდი მადლობა, გავიდა იმის მერე თვეები, არაფერი გათვალისწინებული არ არის. ამას ვამბობ, რომ ანუ ყველაფერი დაწერილია, ყველაფერი გამოგონებულია უკვე და ამასაც რო არ ახორციელებ, ხომ? ესე იგი სერიოზული მართვის დეფიციტი, სერიოზული ერთ-ერთი საკითხი არის საველე ჰოსპიტლების მოწყობის საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ კლინიკების ასოციაციამაც მიმართა. ამაზე უარს ამბობს საქართველოს ხელისუფლება ჯერჯერობით. ამბობენ, რომ არის რესურსი სამედიცინო სექტორში საკმარისი, რომ ჩვენი ზომის ქვეყანას და კიდევ უფრო დიდზეც იყოს საუბარი, მოემსახურო სამედიცინო თვალსაზრისით. რამდენად საჭიროა და დროულია, აი თუნდაც აი ახლა ამ პიკურ მომენტში, როდესაც ასეთ მსხვერპლზე მიდის ქვეყნის ეკონომიკის ხარჯზე ამ შეზღუდვებით საველე ჰოსპიტლების მოწყობა. საველე ჰოსპიტლების სცენარი, რა თქმა უნდა, მზად უნდა ჰქონდეს მთავრობას. ამას სხვათაშორის ჯერ კიდევ გაზაფხულზე ვეუბნებოდით, რომ ყველა სცენარისტვის უნდა ვიყოთ მზად. ჩვენ ნუ გვაქვს შტაბეჭდილება და პოლიტიკური მიზნებისთვის ამის კულტივირება მოახდინა მთავრობამ, რა 10-15 შემთხვევა ჩვენ მართეთ, დავამარცხეთ, მეტი აღარ იქნება. ჩვენ ვეუბნებოდით, რომ გავთვალოთ საშუალო სცენარზე, როდესაც რამდენიმე ასეული ინფიცირებული ყავს და გავთვალოთ
მძიმე სცენარზე, როდესაც ათასობით ინფიცირებული ყავს ქვეყანაში. აი, ამ მძიმე სცენარში შეიძლება საველე ჰოსპიტალიც მოიაზრებოდეს და სცენარი, ანუ მზადება უნდა ჰქონდეს. ამ მომენტში, აი ახლა დღესდღეობით, ესე ვთქვათ, საველე ჰოსპიტალის აუცილებლობას მეც ვერ ვხედავ ამ შემთხვევაში, მაგრამ ის რომ მზადყოფნა უნდა იყოს, ეს ცალსახა არის, ხომ? იმიტომ რომ ჩვენ რომ სწორე ნაბიჯები გადაგვეტყვა, თუნდაც მენეჯმენტი რო აი მართვის პროცესები რომ დავალაგოთ, რა თქმა უნდა კიდევ მეტი პაციენტის გატარება შეუძლია სისტემას, ხო? მაგრამ ფაქტი ის არის, რომ სისტემასთან კონტაქტში ვერ მოდის პაციენტი, ხო? ოჯახს ექიმს ვერ უკავშირდება, 112-ს ვერ უკავშირდება, სასტრაფოს ვერ უკავშირდება, მდგომარეობა მძიმდება და მეორე ყველა ხდება ჰოსპიტალში. მაშინ, როდესაც ეს რგოლები რომ მუშაობდეს, ჰოსპიტალში მოხდებოდა დაავადებულთა 10-15 მაქსიმუმ 20% და არა 40 და 50 როგორც დღეს, ხო? ხო და ამაზეა საუბარი. გარდა ამისა, გამოითქვა აზრი, რომ აი სამხედრო იმას თავდაცვის სამინისტროს აქვს ეს რესურსი. ჩვენ გადავამოწმეთ ეს სპეციალისტებთან, არ არის ეს ასე. კი, მათ აქვთ ეგრეთ წოდებული, რა ქვია, ეს პალატკები, ხო, რასაც უწოდებთ კარვები, გასაშლელი, რაღაცა გარკვეული მოწყობილობა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და არ არის ასე ვთქვათ მოდიფიცირებული COVID პაციენტთა სამკურნალოდ. ამ კარავს ბოლო-ბოლო გათფობა უნდა, ინფრასტრუქტურა უნდა, წერტილი უნდა, დეზინფექციის საშუალებები უნდა, თავისი ვენტილაცია, თავისი სპეციალი და ასე შემდეგ, ხომ? ანუ ეს არ არის, მაგრამ საველე ჰოსპიტალის მოწყობაც არ არის პრობლემა. ბოლო-ბოლო არსებობს კომპანიები, რომელსაც შეუკვეთავ და გინდა 500 კაცი გაგიკეთებენ, გინდა 1000 კაცი და ის ფუჭად გადაყრილი ათეულობით და ასეულობით მილიონი, რა თქმა უნდა, შეიძლება ამდენიც არ დაჯდება, მაგრამ შესაძლებელი არ არის. რა უნდა კეთდებოდეს ახლა? ეს არის საინტერესო. ეს ორი თვე არის ძალიან რეალურად განუთვლელი პერიოდი და ალბათ შემდგომი გადაწყვეტილება ლებები დამოკიდებული იქნება იმაზე, რეალურად მართლა როგორი იქნება გავრცელება და განიწვრთება თუ არა ჯანდაცვის სისტემა და ასევე რამდენად მწვავე იქნება, კიდე უფრო მეტად მწვავე ეკონომიკური ვითარება. ყველა ცვლადი განუთვლელია, მათ შორის მძიმე პოლიტიკური ვითარების გამო. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა რესურსიც აქვს ქვეყანას სამედიცინო კუთხით დღეს რას უნდა აკეთებდეს? კი ბატონო, გავიმეორებ, რაც არაერთხელ კიდევაც გაგვიგზავნია უკვე დეტალურად. აი დღეს რას უნდა აკეთებდეს? დღეს რას უნდა აკეთებდეს? პირველი შესაძლებელია მართვის სტილი, მართვის ასე ვთქვათ მექანიზმი, რომლითაც ეს ხდება, იმიტომ რომ ვერც ერთი გეგმა ვერ განხორციელდება და შენ თუ არაეფექტურად მართავ. არა, მინისტრი შესაძლოა. არა, მინისტრი რა თქმა უნდა შესაძლებელია და ბევრი სხვაც და საერთოდ მთავრობაა გამოსაცვლელი და საერთოდ ამ ხელისუფლების პირობებში არ მინდა ხა რაღაცა ხალხს იმედი გაუქრო, მაგრამ მე არ მესახება რეალურად და გაკეთებადად რომ მათ რამე გააკეთონ, იმიტომ რომ არაფერი აქამდე არ გაუკეთებია და ეხლა სრული ქაოსია და ქაოსურად ღებულობენ გადაწყვეტილებებს. მაგრამ რაც უნდა მოხდეს, მართვის სტილი უნდა შეიცვალოს, მიმართულებები რომელიც უნდა გაიწეროს და გაწერილია და დეტალურად გვაქვს ეს აღწერილი, რომ აუცილებლად უნდა გავზარდოთ ტესტირება დიაგნოსტიკის კომპონენტის, სადიაგნოსტიკო სიმძლავრეები, იმიტომ რომ საქართველოში მარტო 50-მდე მაღალტექნოლოგიური ლაბორატორია, რომელსაც ამის გაკეთება შეუძლია. რამდენია დღეს გამოყენებული პოტენციალი? ნახევარიც კი არ არის, ხომ? ანუ ხო არის ეს ზრდის პოტენციალი? მოდით ეს დავამატოთ. და თავადაც საუბრობენ, რომ იმფიცირება ალბათ 8000-ის ფარგლებში არის. ხო, თვითონ ამბობენ, რომ ეს ხა 3-4000 არის. ადრე უარყოფნენ ხოლმე ამას და ახლა პირდაპირ საუბრობენ. ეხა თვითონ ამბობენ, ხო? ანუ თვითონაც, ანუ ხედავთ, აი თქვენ კარგი რაღაცა აღსანიშნავთ, ყველაფერი დათვლადია. კი, ყველაფერი დათვლადია, თვლადი ინდიკატორები არსებობს და ასევე მოლოდინებიც ეს თვლადი უნდა იყოს, რა აი მორთვეში რას ველოდები, ვთქვათ, 4 კვირის თავზე, 8 კვირის თავზე, ხო? მერე, ხო, მაგრამ თვლა არ უყვართ და არ შეუძლიათ სამწუხაროდ ქართულოცნებაში, მაგრამ კარგით გავიკეთ ეს, მაგრამ ტესტირება დიაგნოსტიკის კომპონენტთან ერთად აუცილებელია, რა თქმა უნდა, 112-ის კომპონენტის, ხო? გადამისამართების კომპონენტს, აი პაციენტის ალგორითმი, პაციენტთა ნაკადების მართვის ალგორითმი შევთავაზეთ ჩვენ მთავრობას, სადაც დეტალურად გვაქვს გაწერილი ყველა ეტაპზე, ვის რა პასუხისმგებლობა აქვს. ვინ უარყოფს ამ იდეებს? 112 რატომ იწუნებენ ამ გაუმჯობესებისკენ? რა პირობებში, ვის გადავამისამართად ჰოსპიტალში? ჰოსპიტალში მერე რა ხდება? იქ ვინ ხვდება პაციენტს? როგორ არის ეს მართვის პროცესები? პარალელურად რა შეສკიდებს
ახორციელებთ, რომ არაგების დეფიციტი არ ჰქონდეს, იმიტომ რომ ექიმებს და სამედიცინო პერსონალს ეკიპირების და თავდაცვის საშუალებების დეფიციტიც კი არსებობს. ხო, პარალელურად ვის მობილიზაციას ვახდენთ სამედიცინო სექტორიდან, ვის გადამზადებას, ასე ვთქვათ, მომიჯნავე პროფილის ექიმების და ასე შემდეგ. ასეთი გეგმანამდუად არ გვინახავს ჩვენ არასდროს გამოტანილი სამშელოთ ხელისუფლებისგან. არ გამოტანიათ, მაგრამ გეუბნებით ახამდე სადაც ეკონომიკურ ეფექტზე არ უსაუბრიათ ამ შეზღუდვების საზოგადოების ინფორმირება და მომზადება ამ კონფლიქტში ხო შედიოდა ეკონომისტები, რომლებიც თქვათ ეკონომიკურ გეგმას და რეკომენდაციებს ალკე უწერდნენ. ეს ყველაფერი გაწერილია, იმიტომ რომ ახლა ველოსიპედს ვერამინ გამოიგო. მადლობს ბატონ სერგო. მაგრამ საქმე ის არის, რომ ამ ხელისუფლებას არ ძალუცეს, არც პროფესიონალურად, არც კომპეტენცია ყოფნით, არც პოლიტიკურად საღიაზრი და შესაბამისად დესტრუქციულობისკენ მიდრეკილ ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე. ამიტომ ძალიან დიდ გასაჭირშია ქვეყანა და ერთადერთი გამოსავალი აქ იყო და დღემდე რჩება ხელისუფლების ვერტიკალის ცვლილება და მართვის პროცესების გასწორება. მადლობთ, სერგო ჩიხლაძე იყო ჩვენი სტუმარი, სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი.